ის უნდა თქვა, რომ ძიმე სამინისტროდან არც თუ ნაკლებად ძიმე სამინისტროში, სამინისტროს მინისტრობა მოუწევს მას, ასე რომ გისმენთ ბატონო სოზარ. დიდი მადლობა ბატონო თავმჯდომარეო, ბატონებო და ქალბატონებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ვეცდები არ გადაგღალოთ იმ ციფრებით, რომლებიც უხვად არის ჩემს მოხსენებაში მომზადებული, რო ძირითად საკითხებზე გავამახვილებ ყურადღებას. ეს არის მართლაც პრობლემური და მძიმე სამინისტროს გაგებით, რომ ბოლო 20 წლის განმავლობაში, 20-ზე მეტი წლის განმავლობაში უკვე ერთ-ერთი ჩვენი მოურჩენელი ტკივილი და პრობლემა ეს არის დარღვეული ტერიტორიული მთლიანობა. ამ ტერიტორიებიდან გამოდევნილი ადამიანები, მათი ღირსეული დაბრუნება თავის საცხოვრებელ ადგილებში და სანამ ეს დაბრუნება მოხდება მანამდე მათი ღირსეული უზრუნველყოფა საცხოვრისით თუ ადეკვატური საცხოვრებელი პირობებით და თანაბარი ხელმისაწვდომობა ყველა იმ სიკეთეზე, რაც ქვეყანაში არის. ეს გადაუჭრელი პრობლემა იყო წლების განმავლობაში და მინდა ვთქვა, რომ მართლა ძალიან სერიოზული ცვლილებები განხორციელდა ამ წლინახევრის განმავლობაში და ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა მოახსენო ბატონ დავით არახველიძეს, რომელმაც უზარმაზარი შრომა გასწია ამ თანამდებობაზე ამ წლისა და 9 თვის განმავლობაში. არ დავიწყებ ყველა იმ დეტალის ჩამოთვლით, რაც გაკეთდა, რა პრობლემებიც დაგვხვდა, თუმცა მინდა ვთქვა, რომ სამინისტრო, რომელიც იყო დახურული და ხელმოწვდომელი დევნილთა უმრავლესობისათვის, რომლის ეზოში პერმანენტული მიტინგები იყო და მიტინგი უბრალოდ არ წყდებოდა, დღეს გადაიქცა ღია გამჭვირვალე უწყებად, სადაც ურთიერთობა დევნილებთან არის ზრუნვაზე და თანამშრომლობაზე დაფუძნებული და ეს მართლა ძალიან დიდი დამსახურებაა ბატონი დავით დარახველიძის. შემდეგ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ყოველთვის წლების განმავლობაში ის იყო დევნილთა რეგისტრაცია, რამდენად სწორად ხდებოდა ეს რეგისტრაცია. 2007 წლის რეგისტრაციის მიხედვით სულ არიცხული იყო 271.832 პირი, შარშანით ჩატარდა ახალი ხელის რეგისტრაცია, რითაც 17.000-ზე მეტ პირს შეუწყდა რეგისტრაცია, დევნილის სტატუსი. შეიძლება ზოგ შემთხვევაში ამ ადამიანებს ეკუთვნით კიდევაც ეს რეგისტრაცია და ბუნებრივად მუდმივად ახლებადი პროცესია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ დღეს კრიტერიუმები არის ძალიან კაფიო და ამ ხრივ პრეტენზიები ძალიან მცირე გამონაკლისების გარდა თითქმის არ არსებობს. დღესათვის ხელახალი რეგისტრაცია გავლილი აქვს 258.038 დევნილს და მაგრამ გავიმეორებ, რომ მუდმივად გრძელდება აი ეს შემოწმების და გადამოწმების პროცესი. ეს შემოწმების და გადამოწმების პროცესი დღეს კიდევ უფრო გაათვლდა იმით, რომ შეიქმნა დევნილთა ახალი მისაღები, რომელიც ერთი ფანჯრის პრინციპით მოქმედებს და 11 სხვადასხვა მომსახურების გაწევა ხდება აი ამ ტერიტორიაზე. ეს არის სამინისტროს პირველ სართულზე. 2013 წლის 30 დეკემბრის ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონით იმ პირებს, რომლებმაც გააყალბეს კანონმდებლობით გათვალისწინებული პირადობის დამადასტურებელი მოწმობები, მათ შორის იძულებით გადაადგილებული პირის დევნილის მოწმობა აღარ ემუქრებათ უკვე სასჯელი იმ შემთხვევაში და მათი ძალიან ბევრმა მათგან მოუკვეწარა დგინა და ეს პროცესი გრძელდება, როცა ისინი აბარებენ აი ამ თავიანთ მოწმობებს. ამ ხელახალი რეგისტრაციის შედეგად გამოჩნდა შემდეგი ინფორმაცია, რომ 85.953 დევნილი ოჯახიდან გრძელვადიანი ბინით უზრუნველყოფილიყო 23.973 ოჯახი, ფულადი კომპენსაცია ბინის სანაცვლოდ მიღებული ჰქონდა 5.155 ოჯახს. დღეისათვის შეიცვალა მიდგომა იმ გაგებით, რომ ფულადი კომპენსაციის გაცემა აღარ ხდება და მთლიანობაში ბინით დაკმაყოფილებას საჭიროებს ამ რეგისტრაციის მიხედვით 58.575 ოჯახი, მათ შორის 25.000 არის უკიდურესად გაჭირებულ მდგომარეობაში და ძალიან მწვავედ განიცდის ამ პრობლემას. ბინების განაწილებასთან დაკავშირებით შეიქმნა ახალი კრიტერიუმები მინისტრის 300-მეოცე ბრძანება, რომლითაც პრაქტიკულად დაკმაყოფილება კრიტერიუმები არის ძალიან სამართლიანი, გამჭვირვალე და ობიექტური და ამან არ მხოლოდ
ზოგადად ის სამართლიანობის პროცესის ზოგადად დანერგა სამართლიანობის პროცესი, არამედ თვითონ უკმაყოფილებაც პრაქტიკულად დაიყვანა ნულამდე, იმიტომ რომ ყოველთვის იყო განცდა, რომ ერთი რომ მიიღებდა ბინას, სხვა ფიქრობდა, რომ მე უფრო მეკუთვნის, მე რატომ არ მივიღე, და დღეს პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პროცესი, ეს უკმაყოფილების პროცესი მინიმუმამდე არის დაცული. ცხადია, ყოველთვის გამოჩნდება ადამიანი, რომელსაც იქნება უკმაყოფილო, მაგრამ მთლიანობაში ყველა ხედავს, რომ ეს პროცესი არის გამჭვირვალე და რა კრიტერიუმებით მოხდა გაცემა, და ამასაც გარდა გაჩნდა ასევე განცდა, რომ ყველა მიიღებს ამ ბინას, იმიტომ რომ ხედავენ, რომ სახელმწიფო უკვე ზრუნავს მათზე. და მინდა ერთი დავამატოთ, თუ კი დღემდე პრაქტიკულად ახალი ბინებით დაკმაყოფილება ან ძველების რეაბილიტაცია ხდებოდა თითქმის ყოველთვის გამონაკლისების თითქმის გამონაკლისების გარეშე, დონორების ხარჯზე, და მთლიანად იყო დონორებზე ჩამოკიდებული სახელმწიფო. პირველად სახელმწიფომ გაიღო უზარმაზარი თანხები და თავისით დაიწყო მშენებლობები, რეაბილიტაცია, ბუნებრივია იმ დახმარებების დახმარებებთან ერთად, რაც დონორებისგან მოდის, და ჩვენი ერთ-ერთი უპირველესი ამოცანა იქნება სწორედ გავაგრძელოთ დონორებთან მუშაობა იმისთვის, რომ ეს დახმარება გაგრძელდეს. ბუნებრივია, რაც მეტად გადის დრო, გნება პირველი კონფლიქტიდან, გნება 2008 წლის ომიდან, მით უფრო მეტად ეს პრობლემა მისი მწვავე იკლებს დონორებისთვის, ჩვენთვის რჩება, და მათი ინტერესი რაღაცნაირად მცირდება, ყოველთვის ჩნდება ახალ-ახალი თემები, საერთოდ საერთაშორისო საზოგადოების ინტერესი იქნება მიმართული, და ამიტომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, და ეს იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ რაღაცნაირად ეს დახმარებები არ შეწყდეს და გაგრძელდეს. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც ამ წლინახევრის განმავლობაში მოხდა, ეს არის თითქმის გაორმაგდა 45 ლარამდე გაიზარდა დევნილთა დახმარება მიმდინარე წლის 1 მარტიდან, და ამასთან აღმოიფხვრა არაერთგვაროვანი და დისკრიმინაციული მიდგომა დევნილთა მიმართ, გაუქმდა დევნილთა კომპაქტური და კერძო განსახლების ობიექტის ცნება, და ყველა დევნილი მიიღებს თანაბარი რაოდენობის დევნილის შემწეობას. შემდეგ, მიუხედავად დევნილისთვის სახელმწიფოს მიერ საცხოვრებელი სახლის საკუთრებაში გადაცემისა, მას დევნილის სტატუსი შეუნარჩუნდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნებამდე, და ასე რომ ყოველთვის იყო გარკვეული ეჭვები, რომ თქვა, ხო არ შეგვიწყდება დევნილის სტატუსი, და რაღაც სახელმწიფო პოლიტიკასთან რა ხო არ არის დამოკიდებული. ბუნებრივია, ეს ამ ეჭვს საფუძველი არ ჰქონდა, მაგრამ ეს ეჭვიც რომ მოიხსნას, ამისთვის ამგვარი ცვლილებები შევიდა უკვე კანონმდებლობაში. შემდეგ, დევნილს მის მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნების შემდგომ უნარჩუნდება სახელმწიფოს მიერ მისთვის უკვე საკუთრებაში გადაცემული საცხოვრებელი ფართი. დევნილს აღარ შეუწყდება დევნილის შემწეობის დარიცხვა საქართველოს საზღვრებს გარეთ ორ თვეზე მეტი ვადით გასვლის შემთხვევაში, თუ ეს გასვლა დაკავშირებულია სამსახურებრივ მიმდინებასთან, სწავლასთან ან სამედიცინო დაწესებულებაში მკურნალობასთან, და აღნიშნულის თაობაზე დევნილმა წინასწარ აცნობა სამინისტროს. გამარტივდა დევნილის სტატუსის მინიჭების პროცედურა, კერძოდ გაუქმდა დამატებითი ბიუროკრატიული მექანიზმი, რომელიც სტატუსის მიღებამდე ითვალისწინებდა დევნილის სტატუსის მაძიებლის სტატუსის მინიჭებას. ეს რაღაცა ორმაგი საფეხური აღარ არსებობს. 2012 წლის ოქტომბრიდან ამ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ საცხოვრებლად უზრუნველყოფილი იქნა 2000-მდე ოჯახი, 10000 დევნილი. ეს პროცესი გრძელდება, და მინდა ვთქვა, რომ წელს უკვე წლის ბოლომდე დაახლოებით 10 საცხოვრებელი ობიექტი გადაეცემათ დევნილებს. მათ შორის არის თქვა 15 ოჯახიან ბინიანი, 25 ბინიანი და 270 ბინიანი. ჯამში დაახლოებით 1000-ზე მეტი ადამიანი მიიღებს 1000-ზე მეტი ადამიანი მიიღებს მას საცხოვრებელ სახლს. ამასთან ძირითადად ეს ხდება იმ ადგილზე, სადაც ისინი არიან ინტეგრირებული წლების განმავლობაში, და აღარ არის ისეთი დისკრიმინაციული მიდგომა, როდესაც ერთი, სადაც 20 წელი ცხოვრობდნენ ადამიანები, ხდება მათი გადაყვანა კი არა, გადაგდება სხვა ადგილებში. მისაღებზე უკვე ვილაპარაკეთ. ეკომიგრანტების პრობლემა, რომელიც ასევე ძალიან სერიოზულად დგას სამინისტროს წინაშე და ზოგადად ქვეყნის წინაშე, სხვადასხვა დონეზე მრავალი წლის განმავლობაში სხვადასხვა დონეზე დაზარალებული ოჯახების რაოდენობა შეადგენს 37224-ს. სულ 2013 წლამდე სხვადასხვა
ძირითადად გრანტები, თითქმის არც ერთ სახელმწიფოს მიერ შეძენილი იქნა 1046 სახლი და 2007-დან 2013 წლამდე პრაქტიკულად სახელმწიფოს ხარჯზე, სახელმწიფოს მიერ ბიუჯეტიდან ასიგნებები ამ მიმართულებით არ გამოყოფილა და ეს მიდგომა შეიცვალა უკვე ჩვენს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და 2013 წელს უკვე 33 საცხოვრებელი სახლი განაწილდა ბიუჯეტის, იქნა შეძენილი და განაწილდა ბიუჯეტის ხარჯზე და ამის პარალელურად გრძელდება ასევე დონორების დახმარებით სახლების შეძენა, მათ შორის არის შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლის სააგენტოსთან 2014 წელს გაფორმდა ახალი საგრანტო ხელშეკრულება 550,000 შვეიცარიულ ფრანკზე, რის ფარგლებში 43-მდე საცხოვრებელი სახლის შესყიდვა უნდა მოხერხდეს. გარდა ამისა შეიცვალა მიდგომა, რომ თვითონ ადამიანები, რომლებიც არიან ეკომიგრანტები, რომლებსაც დაუზიანდათ სახლები, აქვთ უფლება და შესაძლებლობა თვითონ მონახონ სახლი, რომლის შესყიდვაც არის შესაძლებელი. სახელმწიფო ამ შემთხვევაში იხდის იმ თანხას, რაც სახელმწიფოს მიერ არის დადგენილი, ხოლო თუ ის სახლი უფრო მეტი ღირს ადამიანს, აქვს საშუალება თვითონ დაამატოს ფული და ამდენად ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები იქ კი არ მიდიან, სადაც უბრალოდ იძულებული არიან გადასახლდნენ, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვთ, არამედ იქ, სადაც თავს უფრო კომფორტულად გრძნობენ და სადაც მათთვის უფრო ისეთი მისაღები გარემო არის. შარშა 20000 ლარი. ხო, ჩემს თანამ ხო სწორი ციფრი ვთქვი, ხო არ ვცდები. 20000, ხო? კი. მეც ბოლომდე არ ვარ გარკვეული, ჯერ ორი დღეა. იქ ვარ მიგრაციასთან დაკავშირებით, მარექს ხელშეწყობა ნებაყოფლობით დაბრუნებაზე საქართველოდან ემიგრირებული პირების 2014 წლის იანვარში დაიწყო სპეციალურმა პროექტმა მუშაობა, რომელიც სწორედ მათი ამ ასეთი პირებისთვის ხელშეწყობას ისახავს მიზნად. 178-მა ბენეფიციარმა მიმართა ამ ხნის განმავლობაში სამინისტროს ბიზნეს გეგმის შედგენაში დახმარება გაეწია 19 ბენეფიციარს, 57 კონსულტაცია და სხვადასხვა რეგიონებში უკვე დაფინანსდა 10 ბიზნეს პროექტი, ხოლო დაფინანსების პროცესშია 8 ბიზნეს პროექტი. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ იზოლებული გახდნენ, ქვეყანა დაეტოვებინათ, უქმნის ქვეყანაში დაბრუნების შანსისე, რომ აქ რაღაცა მათი არსებობა კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგეს. ტოლულების თემა ძალიან პრობლემური გახდა ბოლო პერიოდში. 2000 თუ მანამდე საშუალო წელიწადში 80-მდე ადამიანი შემოდიოდა, 2013 წელს პრაქტიკულად 1000%-ით გაიზარდა ეს რაოდენობა. ეს არის დაკავშირებული ერაყსა და სირიაში გავრცელებულ მოვლენებთან და ამ ხრივაც მთელი რიგი გეგმებია დასახული, მათ შორის თავშესაფრის მაძიებელთა მიღებისა და განთავისუფლების ცენტრი, რომელიც ერთი გაიხსნა 2011 წელს და მეორეს მსგავსი ცენტრის მშენებლობაზე პრაქტიკულად მარტყოფში მოლაპარაკებები დაწყებულია და მალე დაიწყება ასეთი ცენტრის მშენებლობა. მაგრამ ბოლო თემასაც ვიტყვი, ეს არის რეპატრიანტები, მუსულმანი მესხების საკითხი. დღეისათვის სულ ქართულ მხარეს მიმართა 5851-მა სრულწლოვანმა აპლიკანტმა, აქედან რეპატრიანტის სტატუსი 1349 ადამიანს მიენიჭა, ხოლო 22-მა უკვე მიიღო პირობა დადებული მოქალაქეობა. პირობა დადებული ნიშნავს, რომ მოქალაქეობას მიიღებენ მას შემდეგ, რაც უარს თქვენ მოქმედ მოქალაქეობაზე, ხოლო 54 საქმე უახლოეს მომავალში გადაწყდება. ეს არის მოკლედ, რაც მინდოდა მეთქვა, დანარჩენს კითხვებზე შესაძლებლობა.